გამარჯობა ბატ დღეს ახლა განახებთ ჩემს ტოპებს ჩემს ტყუებს თურით ნადირობ და რა იარაღებ ნადირობ დავიწყოთ ყველასთვის ცნობილი იარაღებით ეს არის ბაიკალი MP43 2016 წლის გამოშვება ეს ტოპი მაჩუკეს შარშან ახალ წელს ხოლო რამოდენმეჯერ ვიყავი გასული სანადიროთ ერთი ხოხობი მოუკალი და მე კიდე იკეტა სეზონი რაც ვნახე და გამოვცადე ძალიან კარგი თოფი არის უბრალოდ ჰორიზონტალურ შეჯობით ვერ დაუმუღამე ვიზუალურად ძალიან მომწონს იუ ჩემპიონი თოპი იყო ვერტიკალური და ჰორიზონტალური ვიყიდე მე მიმაჩუკეს მერე და იმაზე რომ მივაჩვიე სამიზნე ამაც უნდა გამიჭირდა ნუ ერთი ხოხობი მაინც მოკალი აი ეს არის 12.70 კასრული ვაზნების შემდეგ ტყუებს ჰაერში ისვრის ეჯექტორები უყენია ამ გონი ტყულა მიცით ეს თოფი ბაიკალი MP43E აგი ასეთი არის ერთი მინუსი ამ თოფშიაც არის რაც არ მომეწონა კონდა ხსერეზინ არ უყენია სუხი არის და რამოდენიმე გასროლის შემდეგ ცოტა რასასიამოვნო არის არა კომფორტული არის არა ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი თოფი არის ხო კიდე ეს ანუ ხურეთ ყველა გადატანის შემდეგ სეკურიტი თავის აყენდება უნდა გათიშოთ ვაზნები გაისროლოთ ამ ტოპში მიდის მხოლოდ 12.70 ვაზნა ანუ ჩვეულებრივი ტყუები სხვა ვერაფერს ვერ გავისვრით ვერც იხვის ტყუებს ანუ საქართველოში ნამდვილად არ ვიცი როგორ არის იხვის ნადირობა აქ იხვის ტყუები არის განსხვავებული შინკენ საფანტი აყრია ანუ რისგანაც არის გაკეთებული საფანტის სხვა მატერია არის რკინა არ არის რა აი ესენი არის საფანტის ტყუები ესენი არის იხვის ტყუები ზედ იხვის ახატია ამის გარეშე მე აქ იხვისა ვერ ვინადირებ არ შეიძლება ჩვეულებრივი ტყუები თუ იხვისა ვერ ვინადირებ საქართველოში ნამდვილად არ ვიცი როგორ არის ეს ეს მაჩუკეს სუახალი იყო მაღაზიაში ნაყიდი მამა მაჩუკა და ახალ წელს ძალიან მინდოდა ეს ტოფი სხვა რა შემიძლია ვთქვა ამაზე არც საკმაოდ მძიმე არის, არც მსუბუქი არ არის, ჩვეულებრივი თოფი არის, რაც კი ჭერია ხელში, წონაში დარებით კარგი არის. ანუ დამღლელი თოფი არ არის, მინდორში ვატაროთ. მთელი ხნის მანძილზე არ მგონია ამ თოფით დაიღალოთ. გადავიდეთ ახლა ჩემი ჩემუნდაგ თოფზე, რომელიც იყო ჩემი პირველი თოფი. ნუ მაღაზიაში თავიდან წავედი თოფის საყიდლად, ჩემი პირველი თოფისთვის. სასაყიდლად წავედი ბაიკალი ამეყიდა MP27 და სამწუხაროდ მაღაზიაში ეგ თოფი აღარ ქონდათ, ნუ რაც იყო გაყიდული იყო ყველაფერი და შემდეგ კი ვიპოვე ეს ვიპოვე ფასდაკლებაში და ვიყიდე, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა, ძალიან ლამაზი ხე აქვს. ეს არის მასარელი ცაცია უნო. ნუ ნამდვილად არ ვიცი სადაურია ეს, მაგრამ როგორც სახელი აწერია და მოდელი იტალიური სიტყვები არის. რამე ცნობილი ბრენდი არაფერი არის, არც ვიცი რა ბრენდი არის, იმიტომ ინტერნეტში რომ ვეწევ ვერაფერს ვერ პოულობ ამ ტოპის შესახებ. იმიტომ ვიყიდე უბრალოდ, რომ ეს ძალიან მომეწონა, აი ეს ხე და ლაკული და ეს ხე. თან ეს ტოპი არის 12.76 71-იანი ლულა არის, ესეც 71-იანი არის.
როგორც ამბობდი, ეს ამას ლულა აქვს 71-იანი, არის 12-76. ანუ ამაში მიდის ჩოლებრივი ტყვია და 76-იანი ტყვია. 12-76. ორი განსხვავება. ანუ ეს არის მაგნიუმის ლულებით. ეს არის მაგნიუმის ლულები. ამაში მიდის კიდე იხვის ტყვიები. ჩოლებრივი ტყვია, მაგნიუმის ტყვია, ჩოლებრივი ტყვია და იხვის ტყვია. ანუ ეს ორივე 76-იანი არის, ეს 70-იანი არის. ესეთი არის წინ, როგორც ხედავთ, ის გაუკრასკე სამიზნე. მე და ტონიკი ვარ და ფერებს კარგად ვერ ვარჩევ და ეს ეყანა წითელი ფერის. და ანუ ვაფშე ვერ ხედავდის ამ რაღაცას და გადაუკრასკე ყვითლად, ფოსფორისფრად. აქვს ლექტორი, დაბლითა მაღლითა, ანუ მაღლითა დაბლითა. შემდეგ კიდე ამაზე ვთქვა. ამით ვნედი ტახზე. არა სამწუხაროდ ვერ მოვკალი, ვისროლი, 2 წელს ვისროლი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვკალი. და იხვს ვნადირო, ხოხობი, კაკაბი, ქედანი. იხვის გარდა და ტახის გარდა ამით ყველაფერი მოყავს მოკლელი, რაც კი ნადირობა შეიძლება. ეს იყო ჩემი ერთადერთი ტოფი. შაშონმა ჩუქეს ეს. ახალ წელს და იანვრის იანვარში უკვე სეზონი დაიკეტა. ანუ ამით დიდი ბევრი ნადირობა ვერ მოვასწარი. ხო, რაც შეეხება კიდე დამავიწყდა იმედი თქმა, ჩოკები. მოყვა 5 ჩოკი. ეხლა ზედ მიყენია. საშუალო და ყველაზე დიდი და ამაზე კიდე ქარხნული ჩოკები აქვს, ანუ არ ეცვლება. ყველაზე წვრილი და საშუალო აყენია ზედ. ესეთი არის. ახლა განახებთ შემდეგ თოფებს. საგერმე ვაყურდოთ რო არ წიგცე. დაიკაცროს. შემდეგ განახებთ აი ამ თოფს. ეს არის მამას თოფი. ესეც ასე მგონია რომ ძალიან მეგრად ამას გეცოდინებათ. ეს არის ბაიკალი MP155 1299 76 სანტიმეტრიანი ლულით თავის ჩოკებით. ჩოკები აყენია ყველაზე წურილი. აი ესეთი არის. სუზეთიანია გუშინა მითვნადირე. და რომ მოვედი გავწმინდე. ამის გაწმინდა ვერ მოასწარე. ამით მე წავედი საღამოთი. ტოპი რავი. გონი ყველა მიცით. წელს პროსტა გავედი ამით ქედანზე, რომ გამესინჯა. ძალიან ყოფილი ვარ. ჯერ ძალიან მსუბუქი არის. ამ ტოპზე რავი. ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ ძალიან კარგი ტოპი არის. თორმეტი 99. ამაში მიდის ყველაფერი. 12.70, 12.67, რომლის ვაზნებიც მე არ მოგცემ, თვაც გვიყიდია. ანუ ჩაურებული კალიბრი 12.70, კალიბრი 12.76 მაგნიუმი და 12.89 სუპერ მაგნიუმი. აი, გასხოვება. სამივე ტყვიაში. სუპერ მაგნიუმი, მაგნიუმი და ჩოლებრივი კალიბრი 12.70. ეს არის 63 გრამიანი. ეს არის ამას არა წერია, მოიცადეთ. ეს არის 52 გრამიანი. 76 12 კალიბრი. და ეს არის 36 გრამიანი ვაზნები. ესეთი არის. ეს იხვზე არის 33 გრამიანი, მაგრამ უფრო დიდებიც გვაქვს, აი ესენი. ესეც მაგნიუმი არის. ფობის 53 გრამიანი მაგნიუმი გოლდი 5 ნომერი იხვზე. ესენი ორივე არის იხვის ტყვიები. ნუ აი აქ რაცაც ყია, ყველა არის იხვის ტყვიები. ესენი არა, ესენი ჩოლებრივი ტყვიები არის.
Sind ja geschau dort. Es sind ja gedauert Gott. Man muss jetzt noch was sagen, ich habe eine Rolle der Didi, Sascholo, der Rolle der Tulirumel der Renia. Es war Amazon, mir glaube ich, für die Trimitoro. Marto hat die Rolle der Topit, der hat schon nachher, der hat Gauss in Jeselen, Komfort Ulda, Kargetopiaris. Es gab für euch die Facebook-Serie nach Urlaub, Kommentare, Russuliere, Zalian. I am not sure if I am going to be able to do this. Tormet September. Dachse, da gab es in Jot, ich. Es ist Karabini, nachher Automatori, Modelliaris, Jakazeria, Browningi, Bari, MK, Erti, nachher Automatori. Ուրաներս խոտ անու գադակետեբուլ է բոյի մաքս, ուրաներս վերգայիսրի անու ակաց վեր մողսնի, դա արջելի վակ անոնիտ, ես մարտո նախիվրադ ավտոմատուր երախեպս է, այս է թիարիս, ես արիս սամասի կալիբրի, այս է թի, թրամե� Այկատ կավ սինջավ թամի հարաղևս անտախի անշվելի միքնեմա, տախի զիտի իմ է դիմաք, իմ տորիս ատգաս մեմ դիվարցով տախի լի անու, ու մետ ասա տախի արիս վիդր շվելի, մարա ակշվելի տախի իրեմի տիտքմիս խոլ� Ախալիս գիտվա իմ տորո ջերամետ գինովին վիստավոտ նատիրովա կարաբինի թարձմյան մինադիր է դարձամաց իմ ամասարազրոս չվենի պիրոլի կարաբինի արձ կեղ ոգնասրոլի, արձ չեմի դա, արձ մամասի դա արձ չեմիտ Հացուտա այս սիղթնում ոլ ապերի, կաննախիվ տեղ լամիս տկույ եպս, արձ այկցես, ես արիս որիվ է սամասի կալիբրի, ես են իմ ոկվա արիս կեկոս պիրմիս, դա ես արիս մինչեստերի PowerPoint. PowerPoint անում ինչ ստերիս, ես ենի արիս ծուրիլի տավյանևի, ես ենց ուտեն ասխովելուլի արիս. Հագետ, հետ գվոն գոն իրոգոր գանցխովելուլի է, ես որիվ արիս սամասի կալիբրի, ասատխումց կրամիանևի, դա չվետ են թավի ակս թերտմետի դա շվիտի մենք ունի գրամի թուարստեպի, ույցադետ թուարած էրի է,
ანუ ეს ვა ეს წვევი ნამდვილად არ ვიცით, იმიტომ რომ გეკო ფილმა ვიცი, მაგრამ ჩვენ არ გვიყიდე თოფს მოყვა. ნამდვილად არ ვიცი როგორი წვევი არის. ეს ვინჩესტერი კი ყველაზე ცნობილი წვევი არის მგონი. მით უმეტეს კარაბინის წვევებში. Арсе да рацериас рамдени грамиანია. Ну, როგორც ვიცი, 180 არის სულ და 11 და 7 არის წინ. როგორ ამერიოს ახლა? ეს არის აქ. ეს არის აქ, ეს მის აქ. ეს არის ჩვენი ტყვეები. ეს როგორც ვიყიდეთ, ისე ვისე ტყვე არ წაიქცეს. კიდე გვაქვს ტახზე 12 კალიბრის ჟაკნები. ამას ფრანგულად ქვია ტორნადო. ქართულად ამდენად არ ვიცი რა ქვია, ანუ რა მოდელები არის, აი ესეთები არის 12 კალიბრის. ამე ვითესოლე შარშან. მარა ავაცილე. ეს არის ჩემი კარაბინი. ესეც იგივე 300 კალიბრი არის, უბრალოდ ჩემი არის მექანიკური. ესეთი. ეს კარაბინი არის Sauer 80 300 კალიბრი. ეს რადგან მექანიკური არის, განსხვავება არის ავტომატურში. ამაში მიდის 3 ტყვია აბოიმაში, 1 ლულაში, ანუ სულ 4. მარა აბოიმა რო ვიპოვო 10 ტყვიანი, შემინა ჩვეულებრივი ნადირი რო, იმიტომ რომ ეს არის მექანიკური, ყველა ტყვიაზე უნდა გადატენო. რადგან აქ კიდე ყველა ტყვია ავტომატურად ისვრის, ანუ აბოიმა არ გამოგეცლება. ეს კანონი შემოიღეს საფრანგეთში ტერორისტული აქტების შემდეგ. ყველა ავტომატური იარაღი არ უნდა ისროდეს 300 ტყვიაზე მეც. ესეთი არის. Sauer 80 300 კალიბრი. ანუ მარტო ეს არის, აი, ამ თოფის მექანიზმი. სხვა არაფერი. არის ლულა და კონდახი. სუხე. ჯერჯერობით ესეც მეორადი არის და როგორც ამეხსნა რა როგორც გავიგე, ანუ ეს დამზადებულობა ესე ხე არის ძალიან ძვირფასი. ნუ Sauer თვითონა დიდი ბრენდი არის, მაგრამ ანუ ეს ხე კონკრეტულად ეს მოდელი არის ძალიან ძვირფასი. მაგიტომ მომეწონა და ვიყიდე თუ ეს იარაღი. თორე ამ ფაში შემეძლო მეყიდა სუახალი ვინჩესტერის 7-74-იანი კალიბრი ავტომატური იარაღი. სუაფშე სუახალი. მაგრამ ვიყიდე მეორადი. ეხლა 18-ში შემოგთავაზებთ ტახის ვიდეოს. 12 სექტემბრიდან უკვე აქ სეზონი იხსნება ყველაფერზე. ჯერჯერობით მარტო გახსნილი არის ქედანზე, ისიც ორ ადგილას, ანუ სხვაგან ვერსად ვერ ვივლი. ქედანზე როცა მივდივართ, უნდა დაიმალო, არ უნდა გაინძრე. მარტო მასე შეიძლება ნადირობა. 12 სექტემბრიდან კიდე უკვე ყველანაირი ფრინველზე იწყება ნადირობა, რაც კი ნადირობა შეიძლება ქედანზეც და 12 სექტემბრიდან უკვე ქედანზე უკვე სერული შეგვიძლია და ანუ სხვანაირად ვინადიროთ. 18-ში კიდე ტახის ვიდეო შემოგთავაზებთ. სხვა რა. რა შეიძლება გითხრათ კიდე? ნუ ერთი კვირა ვეცდები რომ ფრინველი ვიდეო შემოგთავაზოთ, ერთი კვირა ტახის. ამონდინა გამომდინარე ხა თუ იწვიმებს ან ფრინველი ვინადირებ ვიდეო ტახზე წასვლა, იმიტომ ტახზე როცა წვიმს ტახს ნადირობას არ აწყობენ.